არა, ოღონდ იმედს ამბავი უნდა მოვყვა ახლა. კაი. არა, რაც როგორც მოხდა. რომ შევიდა სპეცნაზი ხო გავიგეთ რომ შევიდა სპეცნაზი ან შემდეგ და გამორთეს იმედი ამ ძიდან. მირეკავს ჩემი ცოლი. ხო არ რა იყო მეთქი და აა რა ტელევიზიას არბებთო? საიდან მოიტანე მეთქი. უკვე ცოლი იყო ნიკა? კი. აა აგერ ვუყურებ პირდაპირ ეთერში. შენ არ იცოდი? პირდაპირ ეთერში ვუყურებ. დედას ვიცავ. როგორ არა, კი ვიცოდი კაცო რომ ბრძანება იყო გაცემული, ეხლა მართლა ის ხო არ ვიყავი, რა ქვია, სკოლის მოსწავლე. აა როგორ უყურებ მეთქი პირდაპირ ეთერში გამორთულ ტელევიზიას? მე გეუბნები რომ ვუყურებო და თუ მარტო ჩვენთან აჩვენებს არ ვიცი. აღმოჩნდა რომ გამორთეს ანზიდან ტელევიზია. და გადაწყვეტილებას მიმღებს ეგონა რომ ანძაზე არის მიბმული ყველა მაყურებელი. ამ დროს ანძა არის 15-ია 20% მაყურებლების. ნუ მაშინ შეიძლება 1/13 ყოფილიყო. დანარჩენი არის სატელიტი, საკაბელო ასე შემდეგ. ისინი და არ იცი. მოკლედ ანტენა შერჭობილ ტელევიზორს ვინც არ უყურებდა, ყველამ უყურა პირდაპირ ეთერში იმედის დარბევას. ანუ მაგ გეგონათ რომ გათიშული იყო არხი? არა, გამორთული იყო არხი აუ ვიღაცას რა მოხდებოდა?